ეხლა ვართ პირველ პავილიონში, უბრალოდ პირველი, მეორე, მეოთხე არის გაერთიანებული და აქ არის ძირითადად ჩინური ტექნიკა, რაღაცა პიჭუ-პაჭუ ტექნიკა, რომელიც დიდად არავის ინტერესს არ იწვევს და ცოტა ისეთი ბრენდები, რომელსაც დიდად ყურადღებას არ აქცევენ, როგორც მაგალითად Suzuki არის, აგე ჩემს უკან და ნელ-ნელა გავუყვებით ახლა გზას და ნორმალური ევროპული, იაპონური და ამერიკული ბრენდები იქეთ შემდეგ პავილიონებში გველოდება. წავედით ახლა ვნახოთ Suzuki დიდად სანახავი საინტერესო არაფერი არა, Hayabusa ყავთ ახალი წარმოდგენილი, GT ვერსიები ყავთ ახალი წარმოდგენილი, ახალ კლასში შეაბიჯეს როგორც იქნა Suzuki-მაც და სასწაულად ლამაზი პრომო გოგოები ყავთ. მეც ვერაფერს ვერ ვიტყოდი Suzuki-ზე. აი ეს მოდელი ნამდვილად ძალიან კაი გამოუვიდათ. GSX RR რაც არის 1000, მართლა კაი გაარტყეს და გამოუვიდათ ძალიან კარგი. მაგრამ დანარჩენზე ვერ ვიტყოდი იგივეს. ავეთ გავაგრძელეთ შემდეგ.